მასთ ქერზე საკანონმდებლო ინიციატივას სავარაუდოდ დღეს ბიუროს სხდომაზე წარადგენენ. წინასწარი ინფორმაციით კანონპროექტის ავტორები მმართველი გუნდის წევრები იქნებიან. რა ფორმა ექნება სავალდებულო ტრანზიტზე მომზადებულ პროექტს, რომელსაც მანამდე თავად სახელისუფლებო პარტია ეწინააღმდეგებოდა. ამას ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა არკოს, რომელსაც ახლა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ვრთავთ. ნოდარ, რა წინასწარი განცხადებები კეთდება ბიუროს სხდომამდე? დიახთამთა ვრცელდებოდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს და მასთკერთან დაკავშირებულ კანონპროექტს მმართველი გუნდი და კერძოდ იურიდიული კომიტეტი დღევანდელ ბიუროს სხდომაზე წარმოადგენდა. თუმცა, როგორც ჩვენ დღეს გავარკვიეთ აქ პარლამენტში და ჩვენთვის გახდა ცნობილი, დღევანდელ ბიუროს სხდომაზე მასთკერთან დაკავშირებულ კანონპროექტს მმართველი გუნდი არ წარმოადგენს და ეს იქნება წარმოდგენილი ხვალ ბიუროს შეიკრიბება საგანგებო სხდომაზე. კანონმდებლები სწორედ ამ თემას განიხილავენ, ამ ერთადერთ თემას განიხილავენ ხვალდელ ბიუროს სხდომაზე, ხოლო მანამდე, ანუ დღეს, სავარაუდოდ დღის მეორე ნახევარში გაიმართება კონსულტაციები დავით ბაქრაძესთან. ჯერჯერობით უცნობია რა ფორმით გამართება ეს კონსულტაციები და ვინ მიიღებს ამ კონსულტაციებში მონაწილეობას, იქნებიან თუ არა დაინტერესებული პირები, კერძოდ ექსპერტთა წრეების და არასამთავრობო საზოგადოებ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები დღევანდელ კონსულტაციებზე. თუმცა დღეს უკვე პარლამენტში, როგორც მმართველი გუნდი, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები უკვე საუბრობენ თავად მასთკერის მნიშვნელობასთან დაკავშირებით და როგორც ისინი აცხადებენ, მასთკერი საკმაოდ მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ კონკურენტულ არეან პირობებში ჩატარდეს არჩევნები და ასევე იმისთვის, რომ საზოგადოებამ ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს განსხვავებული ინფორმაციის მიღების საშუალებით. ყველა მაუწყებელს ექნება ვალდებულება, რომ მოახდინოს ტრანზიტი ნებისმიერი ტელევიზიის, რომელიც არსებობს საქართველოში, რომელიც არის კანონიერი გზით დაფუძნებული საქართველოში. ჩვენ ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანი განსხვავება არის ის, რომ ჩვენ ერთის მხრივ არ შეგვიძლია კერძო სექტორს დავავალდებულოთ, რომ მან გადასცეს მისთვის სასურველი თუ არასასურველი ტელევიზიის გადაცემები, მაგრამ ძალიან დიდი არის სიკეთე წინასაარჩევნო პერიოდში იმისთვის, რომ ჩვენი ამომრჩევლები იყვნენ ინფორმირებულები და მათ შეძლონ გააზრებული არჩევნის გაკეთებას. ჩემთვის იმედის მომცემია ის ფაქტი, რომ საარჩევნო პერიოდში მასთკერი და მასთოფერი დღის სინათლეს იხილავს. მე ამ გადაწყვეტილებას მიესალმები. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამომრჩეველთა მომზადების საკითხში. როგორც ჩანს, ხანგრძლივ დისკუსიებს ამ თემაზე წარმატებული წერტილი დაესვა. რაც შეეხება გლობალ ტივის დაყადაღების საკითხს, მე არ მაქვს სასამართლო გადაწყვეტილების კომენტარების უფლება. თავარია, რომ საქართველოს ლაში არსებული ინსტიტუტების ადმინდობა იყოს მაღალი და მდგრადი. კანონი უნდა აღსრულდეს. დღესვე პარლამენტის თავმჯდომარე ასევე არჩევნებთან დაკავშირებით ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის წარმომადგენლებს შეხვდა, რომელიც საკმაოდ წარმომადგენლობითი დელეგაციით არიან საქართველოში ჩამოსულები და ისინი აპირებენ დააკვირდნენ როგორც წინასაარჩევნო პროცესს, ასევე საპარლამენტო არჩევნებსაც. თუმცა დავით ბაქრაძესთან შეხვედრის შემდეგ ენდიაის წარმომადგენლებმა შეხვედრა კომენტარის გარეშე დატოვეს. კომენტარი არ გაუკეთებია დავით ბაქრაძეს, როგორც ჩვენ პრესამსახურმა განგვიმარტა, ენდიაის პრესამსახურზეა საუბარი, როგორც განგვიმარტა დაახლოებით თვის ბოლომდე ენდიაის წარმომადგენლები კომენტარს არ გააკეთებს. ანუ მანამდე, სანამ საერთო ინფორმაცია არ ექნებათ და მათ და არ შეხვდებიან ასე ვთქვათ არჩევნებში მონაწილე და დაინტერესებულ თითქმის ყველა პირს, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ენდიაი საკმაოდ წარმომადგენლობითი დელეგაციაა საქართველოში ჩამოსული და ისინი აპირებენ შეხვედრები გამართონ როგორც სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან, ასევე ოპოზიციასთან და ასევე საჯარო მოხელეებთანაც. ეს ყოველდღიურად ჩაჩუა და პირდაპირ ჩართვა პარლამენტიდან.